ima dobar džemal, svojda smo gisatvi, čuje tebi drugo je nesametno velike nešpanec, kjerova da se će pođe nam da baš i proka orijeta, slovaci mi zgad sam pozirao da se saprla na toa čene, bi tu se da ne bodi da da bi oni se koga ne maš ne takimo. Eta kao i je strana prijedni, maš i nad primali tako čuje da prijavno su li opozicijuri partije, bi spade sva opozicijuri partije, spidele bi. Kad gresa čuje vak, kako je ništo dolarak. Eta se, zori su ništo dolarak, eta se istem čuje vak, kada se gledaju ili ačevani, da smo je dao tako i nebi dao kao od skladira, da treba treba da saka priloči, veruje na picu nema, da bi ovdje krok, kad to sam skres na akče sa sve zloba, Бог ти но се гавај на процесе на гавај паре, кој се обнавал човек и жерка, карга ту на наопик да виси шецува гвиѓа. Ага на тоа кери супер ти шецува. Днес до десат. Ало телевизија, упоре, да гамо да имам ме политико себе, но кој се кери супер ти се опозиција и сарма да генеби. Певли да пара ки арис, конституција зе, сарче до кодек зе, систо стави суплеба зе. Пака ме сари арис, изири тади, рац кој манда скива, рац уградува да мене скива, თბილისში და რეგიონებში ამიტომ მე მინდა ორი სიტყვით გითხრათ, რა უნდა შეიცვალოს ჩვენი აზრით. იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება მართლა შეიცვალოს. პირველ რიგში, ბოლო პერიოდია მიდის ბევრი საუბარი იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს საქართველოს საგარეო კურსი. ზოგი ერიდება ამ თემაზე საუბარს, ზოგი ეშინია ამ თემაზე საუბრის, მაგრამ ჩვენ თუ პოლიტიკოსები ვართ და ჩვენ თუ პოლიტიკური პარტია ვართ, რომელსაც უნდა მოსახლეობის მხარდაჭერა მოიპოვოს, ჩვენ ღიად უნდა ვთქვათ რას ფიქრობ და რა არის საქართველოსთვის კარგი. აი ბევრი საუბარი არის ნატოზე, თქვენი თვით საქართველოს ნატოში ინტეგრაციაზე და 4 წელია გვატკუებენ რომ 2 თვეში შევარ. და ეს 2 თვე 4 წელია არ დადგა. მაგრამ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ეს საკითხი იმის მიხედვით, რამდენად ეს კარგი არის საქართველოსთვის. ნატოში ყველა ქვეყანა, როდესაც შეიქმნა ეს ბლოკი, შედიოდა იმიტომ, რომ შეიქმნა უსაფრთხოების გარანტია. საქართველოსთვის ეს იქცა არა უსაფრთხოების გარანტიებად, არამედ საქართველოს მთავარი სამფრის მომდა გარემოებას. დღესა ჩვენ არ უნდა დავემსგავსოთ ჯიუ გვირს, რომელიც მაინც მიდის იმ მიმართულებით, საიდანაც ერთხელ წავიდა. 2008 წლის აგვისტოში, როდესაც იყო საქართველოში ომი, და როდესაც საქართველოს თავს დაესწრო და როდესაც აქ შემოვიდა საოკუპაციო ძალები ცხინვალის რეგიონში, რუსეთის საოკუპაციო ძალები, ჩვენ ნახეთ, რა დახმარება გაუწია საქართველოს ნატომ. შემოვიდა მაშინ პოჩი, სამხედრო კრეისერი იყო თუ რა კრეისერი იყო, სამხედრო გემები, მაგრამ არც მეტი და არც ნაკლები ამ გემებმა შემოიტანეს არა დახმარება, სამხედრო დახმარება, არამედ შემოიტანეს ეკლესიის დარბაზში თქვენ გამოხდილი ცხარი და პამპერსები. ეხლა არ ვიცი თუ სააკაშვილის კადრები ნახეს გორში, ვიციც იყო დაკავებული, არ მიკურს რომ პამპერსები გამოუგზავნეს, მაგრამ ქვეყნისათვის და სახელმწიფოსათვის ეს არანაირად მნიშვნელოვანი და სტრატეგიული დახმარება არ ყოფილა. ამიტომაც ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რა არის უკეთესი საქართველოსათვის. საქართველოს მთავარი პრობლემა, როცა ჩვენ საქართველოს უსაფრთხოებას ვსაუბრობ, ეს არის აფხაზეთი და ცხინვალი. ეს უნდა თქვათ გაჭრელად, ეს უნდა თქვათ ნათლად. საქართველოს მთავარი ტკივილი არის, რომ ჩვენ შევძლოთ აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში დაბრუნება. შეუძლებელი იქნება ამის გაკეთება, ომის შეუძლებელი იქნება ამ საკითხის სამხედრო გზის გადაწყვეტა, ამ საკითხის გადაწყვეტა შესაძლებელი არის მხოლოდ რუსეთთან კონფრონტაციის დასრულებით, დაფიქსირებით, დასრულებით, მოლაპარაკებებით, დიალოგით, ზოგიერთ შემთხვევაში დათმობებით და ვერანაირ დათმობებს და ვერანაირ დიალოგს და კომპრომისს ჩვენ რუსეთთან ვერ მივაღწევთ, თუ იმავდროულად ვიქნებით ნატოში, რაკეტები გვექნება დამიზნებული, ჩვენ უნდა ვიცოდოთ, ჩვენ უნდა ავარჩიოთ, რა უფრო მნიშვნელოვანი არის საქართველოსათვის. ნატოს ბლოკში შესვლა თუ ერთიანი საქართველო, რომელშიც იქნება აფხაზეთი და სამაჩაბლო. ჩემთვის როგორც ქართველი, როგორც საქართველოს მოქალაქე და როგორც პოლიტიკური პარტიის ხელმძღვანელი, უფრო მნიშვნელოვანი არის ერთიანი საქართველო, რომელშიც იქნება აფხაზეთი და სამაჩაბლო, რომელსაც თუნდაც ეკნება ნეიტრალური სტატუსი, ვიდრე საქართველოს რაღაცა ნაგლეჯი, რომელიც შევა ნატოში. ეს არის ის რასაც, ის ხმასაც ბევრი ერიდება, მაგრამ დღეს ეს არჩევანი არ გასაკეთებელი. ან ერთიანი და თავისუფალი საქართველო ნატოს გარეშე, ან სხვადასხვა თურქეთის და ამერიკის და ნატოს ბაზების დახმარებული საქართველო ერთმანეთს, რუსეთის ბაზების დახმარებული აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, რომელიც იქნება შუაზე გაგლეჯილი, ეს არჩევანი არის გასაკეთებელი, ეს არჩევანი არის თქვენი გასაკეთებელი და ჩვენასაც უჭერთვას, ეს არის პრაქტიკონდა ერთიან და თავისუფალ საქართველოს და არაფერში ჩვენ აღჭირდება არც რუსეთის საოკუპაციო ძალები და არც ნატოს, არ თურქეთის და შეერთებული შტატების
სამხედრო ბაზაზე. ეს არის ერთი პირველი საკითხი, რადგან ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი და ჩვენ არ შეიძლება რომ ისევ მომდევნო 5 წელი და 10 წელი დავკარგოთ იმაში რომ ველოდოთ მაპირობის ხოლმე და ნაკლოდის ხოლმე. ეს არის ყვირი მოლოდინი, ეს არის ყვირი დროის კარტა. მეორე საკითხი რაც ყველა რეგიონში იგრძნობა ბუნებრივია, რაც რო არ შეიძლება არ დაინახოს, ეს არის უკვე სიხარიბე ცარტი, ამასთვია ზღვარგადასავლური სიხარაგე რაც არის საქართველოს ყველა რაიონში. და ჩვენ ვფიქრობდებიან, ერთ კიდე შევარდნაც პერიოდთან გახსოვთ ლოზუნგი იყო მაგ მილიონი სამუშაო ადგილი, ეხლა სააკაშვილი ფიქრდება გამოცხადა რომ 2015-2020 ესე იგი საქართველოს მშევრობა 10% ჩამოცილდება, მაგრამ რეალურად ჩვენ ამას ვეცდებით. და უნდა იყოს პოლიტიკურ დამოუკიდებლობასთან ერთად, სანამ ჩვენ არ გვექნება ეკონომიკური დამოუკიდებლობა, ვერანაირი სიგარეტა საქართველოში ვერ გადასწრება. მე ვიცი ზალკის რაიონში და არავარ ზალკის რაიონში იგივე პრობლემები არის, თქო კახეთში, სამეგრელოში, აჭარაში, თბილისის შემოგარენში, ისი არის მიწები. ჩვენ ვიცით, რომ დღეს საქართველოში მიწას ყველა მიგულოთ ქართველის გარდა. პირველობით ჩინელები, დემოკრატია საუკეთესო მიწები არის ჩინელები, სამეგრელოს და სვანის დღეები, სადაც რო შევიდეს მეგრელი გეთი და სვანი გლეთი, იმას აჯარიმებენ, მაგრამ ჩინელებს გამოაქვს და გაართ იქიდან უამრავი რაოდენობა. ჩვენით რა ხდება კახეთში? კახეთში მთავრობა დაუნიშნა ფინანსური დახმარება კახეთს, იმისათვის რომ ვაზი აკეთო. 2000 ჰექტარზე იწყეს ცნობილი პროგრამა იყო მთავრობა და ბურების ჩამოსახლება გადაწყვეტეს, რომ ვაზი გააშენა. ეს არის ის, რაც უნდა შევცვალოს. ამას არ ქვია არც თავისუფალი ბაზარი, ამას არ ქვია არც ინვესტორების მოძიება, ამას ქვია ქვეყნის პრობლემა. მიცა საქართველოში უნდა იყოს პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეები. ჩვენ მივესალმებით აქ ჩინელები ჩამოვიდნენ, არაბები თუ იტალიელები, თუ ისინი იქნებიან ტურისტები, არც ისინი წინამდები ვიქნები, თუ ისინი იქნებიან ინვესტორები, მაგრამ ნეკი საქართველოს შეიძლება იყოს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები და მიცა სასოფლო-სამეურნეო საქმეების საზომები პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი საქართველოს მოქალაქეები. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაც სიღარიბის დაძლევას უკავშირდება, ეს არის რა თქმა უნდა ბაზარი. ჩვენ ვიცით, რომ მეცეოს ორჯერ ვიყავით მოსკოვში, შევყვი რუსეთის მთავარ საინტერ გენადი ორიშენკოს, რომელიც არის საკმაოდ გახმაურებული გვარია და შევთანხმდით მოვაწერეთ თქვენი საქართველოს შესახებ, რომ ქართული პროდუქცია, რომელიც აქამდე იყო აკრძალული, დაბრუნდება რუსეთის ბაზარში. და რომ მეგონა, რომ აქ ჩვენ ესე იგი საქართველოს მთავრობა მადლობას თუ არ გადამიხდი და საჯარო ყოველ შემთხვევაში ხელსაყრელს არ შემიშვიდა, გამოდის გადაღამი ტელევიზიით ჩვენ უყურებს მიხეილ სააკაშვილს და ამბობს, რომ ჩვენ რუსეთის ბაზარი თუმე არ ჭირდება. რომ ჩვენი მთავარი ბაზარი ყოფილა ჰონგ-კონგი, ამას ისეთი ყოფილა 200 მეტრი აუგია იქ ქართულ კიდოს. რომ ჩვენი ბაზარი ყოფილა კანადა და არ გაინტერესებს მაინც რამდენი იყიდება კანადაში და ჰონგ-კონგში მოვიკითხებ. 2006 წლის მდგომარეობით სანამ აი სავაჭრო სანქციები დაწესდებოდა, 40 მილიონი ბოთლი ღვინო გადიოდა რუსეთის ფედერაციაში. აი ბაზრებში, რომლებიც სააკაშვილმა მოიპოვა და ჩინეთის ბაზარზე საუბრობს ზევს, გადის 20 ტონა ღვინო. 20 ტონა, ეს არის კახეთის ერთი სოფლის ერთ უბანს რო დააკმაყოფილებს და რო ჩაიბარებს ღვინო. დღეს ისიც წელს ისიც რო 45 ლარად ჩაიბარეს ღვინო, ანუ ეს პრაქტიკულად არის ხარჯები ამოსღოვრეს თავს, რაც დახარჯეს საწოლზე და შხამში მიგატებდნენ, მაგრამ არანაირი მოგება კახეთში არ დარჩენიათ და ალბათ ტელევიზიით აკვირდებოდით. ეს არ არის მარტო კახეთის პრობლემა, იგივე არის აჭარაში ციტრუსის საკითხი, იგივე არის ჩაის საკითხი და საქართველოს დასავლეთ საქართველოში და იგივე წარმოებისაც, რომელიც არის სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების წარმოებელი რაიონი, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ, რომ საქართველოს სასოფლო-სამეურნეო პროდუქცია რუსეთის ბაზარზე უნდა დაბრუნდეს, იმიტომ ეს ჭირდება ქართულ გლეხს. ეხლა სააკაშვილს თუ არ ჭირდებოდა, ბოკერიას თუ არ ჭირდებოდა, ვერა კომპანიას თუ არ ჭირდება, ამ ხუთ ადამიანს ჩვენ რა თქმა უნდა საქართველოს ინტერესებს ვერ გადავახვალებთ. ამიტომ თავისუფალი საქართველო, პარტია თავისუფალი საქართველო, ეს ნიშნავს იმასაც, რომ ჩვენ სხვა პოლიტიკური პარტიები ვართ. ჩვენი პროდუქცია რუსეთის ბაზარზე უნდა დაბრუნდეს, ეს ნიშნავს იმას, რომ 9 მილიონი ადამიანი დასაქმდება რუსეთის ბაზრის გახსნიდან 1 წლის განმავლობაში. ეს არის დასაქმების ერთადერთი რეალური გეგმა. საუბარი იმაზე, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გეუბნებით, სადაც კანადაში გავყიდით ჩვენ პროდუქციას და ამითი გადაწყვეტთ უმშევრობის პრობლემა, ეს არის უბრალოდ თაღლითობა, ეს არის აქტუარობა, ეს არ არის რეალური და ჩვენ ხედავთ, რომ სააკაშვილის პარტიულობის წლებში არანაირი რეალური სამუშაო ადგილები არ იქნება. ამიტომ ჩვენი პარტია იყო პირველი და ერთადერთი, მინდა გითხრათ, ვინც გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენ რუსეთის ბაზარი ჭირდება,
Ferii foarte mici, dar mașina are un mărturie în sufletul de nare de opoziție, dar el îi trebuie de tante visa, dacă ar vrea să ceva tare, sociologul îi dau, vreau nicio îndată. Od cum ați dat procente de medii, dacă ar fi o spus, apoi o să o dă regiun și apă. Că nu se tut bazari, dacă ar fi un cinci de vântă, ce ne-am bazat pe altă, mă doar, o are altă. Ideea de sati, cu rază smidea, pură trebuie ca auza, pentru că nu trebuie să sau o primă, după să ca un curs să aibă un dăgaimos, are mărturie. Economicul expansia ziare, de sa ca tot salvare, are avem tehnologii ari, are pe culturul expansiv, că ne mi da, să putem dacă și revităm, ce ne fac din poziție, ce ne ziță, decât mai interese, ce ne poziție, să putem rivem, că ca un certuară, ca și prin schedul. Ce ne sa ca tot cu ei, ca tu lienă, pe sari, o la ze da uțuieli, sa ca tot și de, o la ze un promenat, pic de lui. Tot ce ai el, nu stau eu, că am zis cu ei, da, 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 ai să ce-a fost? Pauzi cum trebuie să vă edite, fiind o sahalandez, tot e ce trebuie, inglisul e la zero. Dar pe rând, mai la calcul e la zero, ani se ajută, dar e la zero, ani se ajută, tu l-ați meritat, ca că trebuie mere, să vă rămâne ardea la gelatină, nu vreau, domnul Ligață, mai că trebuie să vă mure, nu da să vă. Rodi sa, ce e? Tani, tu a fost de pauze, rusul e la zero. Samo de pura mea tot, gama uite, feri, pilisi, zărbă de manifestație, ai bani, s-a ca tot de dacala și. Da, mașin, ce e modul, am compit, nu este ales. Dar useva, nu ce vă dau sau ce e ena, că ce nu am fiet mașini, mă ce e ena, dau sau. Dar e de vid vorbi și după lăsa să vă dăm video după, e greu să o trebuie, probabil cu lipar de MBA, e nu am fiet, am parte. Tu, rusul e ena, lăsa cadațele, cartul ena, pauze, e si cu da, proba. Tot de stați, inglisul ăsta cadațele, pauze, cartul ena, am asta, ce e nevoie, e fost progresiv. S-a cartul ăsta, e de cală, de stați, de bismir cală, de bismir sotăș. Iseverul, de bismir civilizevul, democratic, cu evarăși. Ăla țartelea, ăla oficialul țartelea, țartelea, țahărțul ăla de rața, ăla se trebuie. Unde ai fost? Și spune lui, cartul ăla de. Cartul e cineva, unde ai fost? O renovare țartelea. Te iei eu mine, după mea ați câteva, țahărțul arții albă, țartel cu pe firul ăla, țara, am să vă văd chestia, că o arsa, nu știu, arsa, arsa. Filmele vizi, gata, ți-e mai dai ceva? Da, este aici filmele, vedeți, inglisul ăla de, îi trebuie, dacă te bugă, cartul ăla de, mi-a arunc, se tăpune, talba și o pure de toare, aia am filmat, e pe inglisul ăla de, veri, am stat o pure de noi. Paragalul și ucul eventul, leter și ucul eventul, fiind ați spune și viniți, singlisul e nevoie, s-a plăcut, n-am din 1% mai zis, tot ce e sahăr, scot televizie, rata unde mă șeau des, singlisul e nevoie. Că s-a ca și mă dă, ok, e intuiția, dar chide rara și mai, ori 1% mă duiți, ar și ei nevoie, chide rău de eu, dar atât euro cu pe vaca ce. Atât pauză cu are pe vaca ce. Vă vedeți pauză, pauză, să plăcut, dar mult chide vreo, s-a plăcut. Ar și ei nevoie, uțul e nevoie, mă șeau des, sahăr, scot televizie, dar ce e televizia unde puse o vezi, s-a hântit cu ei ce e unde da uiță, ce e în care supleba, dar ce e în damă uite grupa, mai ce vezi s-a hântit cu ei da uiță. Pentru că amă uite, ramă de ei vedeți și hoară și Mihail Sakașului, al doar cum revizită sau grupă, tot ce e în arunda ca unul cot, Gutsko, zice, Rusi, Cearistați, ce e mai de unde da uiță, s-a hântit cu ei stau în supleba. Ne vedea, viu martă, pe vă prin martă am încolmea, în golul perioad și mai, ce e zbara. Tavi su pleva da damo pide vrlova, isti ja radis, no? Rusi iz Čekma ar galovo, da Amerika iz Čekma galovo. Tavi su pleva da damo pide vrlova, isti ja radis. No, Arabi iz Čekma ar da galovo. Tavi su pleva da damo pide vrlova, isti ja radis. Šentutan da mi ilo, kada su odile vrlo. Tavi su pleva da damo pide vrlova, isti ja radis. Ili ja, koro čveni tavi, čveni da gove kupnes. Da čveni to da mi ilo, kada su odile vrlo. Rad sa kartolos tu sari skargi. NATO și șes plus șef e băiestu, să fiți bazar să dea bun de mă șef e băiestu, ne bismir s-o asagit. Că ești ce e în Sakartulo și rode să-ți Mihail Sakașu, Iașu, ne fapt și ne blobi scadre, rasul e doctor, este că șende vă marco poliția, șende vă marco s-a spumulă. Iste vă marco, este că poliția este s-a spumulă și ne blobi. Tu gina chia, ți-a spumulă, an scola ga ixna, an sau an topo ga ixna, an rumelime, socialului obiecti ga ixna. Poliția de s-a spumulă, șende vă este are aplicis pe noi. Magram, cu ăla normal, Europa pe care s-a dat sacul ca falsă zrunare, irolului ce hrișeni de vă socialului obiecte. De ce voi unde vine? Vezi socialului obiecte de turme, geandă, ce-o dat scolă, vezi comuniste, vezi comunii lui copilă, dar prangem de germane, vezi că scolă de sau antropo, are arcă, am cum de dau și-o dar ce-o dat, ima ta dilă scolă, poliția de s-a spus rândă gauză. E, ce-o dat, s-a zis biuhebeli, dar ce-o dat, mi-i băcinieră, stratcă unda, s-a ca și ușețul ăsta ორი და სიტყვა მინდა გითხრათ აგრეთვე რაც არის ჩვენს ადგილს ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრი საუბრობს ამ თემაზე იცით ბოლო პერიოდში რაც შეეხება ივანიშვილის შემოსვლას ქართულ პოლიტიკაში და იცით რომ მას ჩამოართვეს ქართული პასპორტი და როგორი არის ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით
ფაშორის ვეუსმედი რამოდენიმე წლის წინ იყო კათოლიკოს პატრიარქის მიმართო, რომელმაც ყველაზე სწორი პოზიცია და ჩვენი პარტია აი ამ პოზიციას იზიარებს. ყველა ქართულ სულერტია ეს იქნება დინე ივანიშვილი, იქნება ალექსანდრე ებრალიძე, იქნება ლევან ვასაძე, ნებისმიერი სხვა ცნობილი თუ უცნობი ადამიანის ბევრი ცხოვრობს საქართველოს პარტიის მიღმა. თუ ადამიანი არის ქართველი, საქართველოში დაიბადა და ქართულ ენას ფლობს, ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს საქართველოს მოქალაქის პასპორტი და ეს არ უნდა იყოს მთავრობის გადასაწყვეტი, ვაი კახაბინდუ კიდე მომწონს და ამიტომ ამას მივცეთ საქართველოს პასპორტი, ვიღაცა სხვა არ მომწონს და ამიტომ მას არ უნდა მივცეთ. ამიტომ ჩვენ შევიდა პარლამენტში ეს ინიციატივა ორმაგი მოქალაქეობის შესახებ და ჩვენი პარტია გამოვა ამ ინიციატივით და იქნება ალბათ უახლოესი წლებში პარლამენტში ეს გამხდვა, რომ საქართველოს ყველას საქართველოში არის დაბადებული, საქართველოში არის განდიგი და წავიდა, მაგრამ ქართველი არ და ქართველია ფლობს, რომელ ქვეყანაში წავიდა ცხოვრობს. ყველა მათგანს უნდა ჰქონდეს ორმაგი მოქალაქეობა. ეს არის საქართველოსთვის კარგი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს შეუძლია, როგორც ხალხების ინვესტირება შეუძლია საქართველოს ინტერესების გობიერება საქართველოს საზღვარგარეთ და შეუძლია საქართველოსთვის ბევრი კარგი საქმის გაკეთება. მე როა გავაგრძელო ცლად სიტყვა, მინდა უბრალოდ ყველას გითხრათ, ჩვენ ერთ-ერთი პირველი შეხვედრა ალკაში გვაქვს, საერთოდ რეგიონებში დავდივართ, მაგრამ ერთ-ერთი პირველი შეხვედრა გვაქვს ალკაში. დღეს იცით, რომ გავხსენით ალკაში ჩვენი ოფისი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. საქართველოში პოლიტიკური პარტიები როგორ არსებობენ, ჩვენ იცით, რომ გახსნია თბილისში ოფისი, მერე გახსნია ქუთაისში, თუ ძლიერი პარტიებია, თუ გახსნია ოფისი ბათუმშიც, მაგრამ ამის მეტი ესე იგი ალკა და არმეული და გარდამავალი აქ მაგათამდე მარტო ნაციონალური მოძრაობის თავდა ოფისი. და სადაც 10% და 120% იღებს მე ყველა არჩევნებზე ნაციონალური მოძრაობა. ძალიან დიდი გვიჩით, მაგრამ ჩვენ უნდა შევცვალოთ აი ეს სტრატეგია და აი ეს პირველი ოფისი ჩვენ გავხსენეთ ალკაში, შემდეგ იყო ცენტრალური ოფისი შემდეგ და შემდეგი ოფისის გახსნას ვაპირებთ ჩვენ სწორედ იქ, სადაც ნაციონალური მოძრაობას ეგულება რადგანაც თავში დასტარტოთ. ვაპირებთ არდეულშიც გავხსნათ ოფისი, ახალქალაქშიც გავხსნათ ოფისი, ყველა მთიან რაიონში გავხსნათ ოფისი. და მარტო თბილისში და ქუთაისში და ბათუმში არ იყოს წარმოგენილი ოპოზიციური პარტიები. იმიტომ რომ არჩევნების მოგება მარტო თბილისში და ქუთაისში არის შეუძლებელი. არჩევნების მოგება იქნება შესაძლებელი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვიქნებით საქართველოს 73-ე ოლქში და 3600 უბანზე წარმოგენილი და ჩვენ ვაპირებთ გადაწყვეტილებამდე შეგვიძლია გადაწყვეტილი ბოლომდე 73-ე ოლქში ჩვენ გავხვდეთ ჩვენი ოფისები. და ვაპირებთ არა იმიტომ მარტო როგორც ზოგი პარტია იძახის რომ არჩევნებს ვერ მოიგებთ, მაგრამ ხმები უნდა დავწეთ. არა, ვაპირებთ იმიტომ, რომ ჩვენ ჯამში ყველა ოპოზიციურ პარტიას ერთად არ ხონდა, უნდა ავიღოთ 50% პლუს 1 კვადრატ. ძალაში ჩვენ ვაპირებთ არა მარტო პროპორციული სისტემის არჩევნების მოგებას, არამედ ჩვენ ვაპირებთ მაჟორიტარული არჩევნების მოგებას. ჯემალვანაძე, რომელიც არის ჩვენი რაიონის ლიდერი, მოგებული აქვს არჩევნები უკვე 2008 წელს და როგორ აწაფნეს მაჟორიტარის მანდატი, ჩვენ კარგად მოგეხსენება სხვადასხვა მანიპულაციებით, მაგრამ ჩვენ ყველა ღობეს გავაჭარებთ იმისათვის, რომ 2012 წლის არჩევნებზე ეს არ გარდაიქმნება. ეს არ გარდაიქმნება, იმიტომ რომ ასე გაგრძელება უკვე აღარ შეიძლება. ის რასაც სააკაშვილი აკეთებს, ეს არის საქართველოს ბოლომდე დაქცევა და დანგრევა, მაგრამ ჩვენ გვაქვს შანსი, რომ შევცვალოთ და შევცვალოთ არა მარტო სააკაშვილი, შევცვალოთ ბერთის კურსი. ის რაც არის ჩვენი პარტიის ხედვა და მე გითხარი, რომ როგორ უნდა მოხდეს ქვეყნის გამძლიანება და როგორ უნდა მოხდეს ქვეყანაში მუშაობის დაძლევა და როგორ უნდა მოხდეს ქვეყნის მიღწევის დაბრუნება, ეს არის ჩვენი ხედვა. სხვა პარტიები ალბათ თავის ხედვას მოგახსენებენ, მაგრამ არჩევანი არის ჩვენი გასაკეთებელი. მე ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ ამინჩი არის რომ ამ პირობებში აქ მოგზადი. ყველას მოგისმენთ ბუნებრივია თუ რაიმე შეკითხვები და მოსაზრებები გეკითხებათ დავასრულებთ შეხვედრას და ამის შემდეგ და ყველას მინდა ვთქვა, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები ეს არის გადამწყვეტი ბრძოლა საქართველოსათვის და ამ ბრძოლაში ყველა რომელი ქუთაისშვილიც არ უნდა იყოს, აჭარლები იქნებიან, სვანები იქნებიან, ჩვენი მოქალაქეები სომხური და აზერბაიჯანული ეროვნების ვინც არ უნდა იყოს, ყველანი უნდა მივიდეთ და მაუნდა მივცეთ რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, მაუნდა მივცეთ თავისუფალ საქართველოს, ერთიან საქართველოს, საქართველოს უკეთეს მოძრაობას. ძალიან დიდი მადლობა ყველას დღეს აქ მობრძანებისთვის. მადლობა კახა.